ახალციხის მეხუთე საჯარო სკოლაში კი პრემიერ ვანო მერაბიშვილის სტენდია მოწყობილი. სკოლის ახალი შენობის ერთ-ერთ სტენდზე მერაბიშვილის ფოტოებია განთავსებული. სტენდს სკოლის სიამაყე ჰქვია და მერაბიშვილის ფოტოებს ზემოთ პრეზიდენტ სააკაშვილის პორტრეტი გიდია. სკოლის ძველ შენობაში კი მერაბიშვილის ფოტო სკოლის წარჩინებულთა დაფაზეა გამოფენილი. ამავე შენობაში პირველი ლედი სტუმრობის სამსახველი ფოტოების სტენდიც არის მოწყობილი. ახალი შენობის საზეიმო გახსნა 10 სექტემბრისთვისაა დაგეგმილი. სკოლა შესაძლოა პრეზიდენტმა გახსნას.